მოგესალმებით უფასო მაყურებლებო, დღევანდელ ვიდეოში ჩვენ დაუბრუნდით ისე ვავესკორეს, ფულიშოვა მარტივად, ესე იგი რისკების გარეშე, აი იმ ხამით აი ეს ვიდეო. ვაგრძელებ ამ ვიდეოზე ესე გადაღებას და მიცხეს არ აქვს ნაყურები ეს ვიდეო, აი აქ გამოჩნდება ახლა ამ ვიდეოს ლინკი, დააჭირეთ და გადადით, შეგიძლია უყუროთ. ეხლა კი ესე გადავიდეთ საიტზე, ნუ საიტის ლინკი აუცილებლად იქნება აღწერაში, რაღაც დარეგისტრირებული გადადით, დარეგისტრირდით. ეხლა აქ ესე როგორ უნდა გავიგოთ, რამდენი გვაქვს ფული ნაშოვი და ასე შემდეგ. აი იმიტომ გადავიდეთ კიდე გადაღება, ნახეთ, ესე იგი ამ კვირაში მეორე ადგილზე არის ქართველი და მესამე ადგილს დაიკავა ქართველმა, როგორც უყურებთ, ესე იგი ფული შოვაში. Ну это არის социальный ксели, он плюс амас ишёба ам социальный ксезе пули, ასე რომ ვთქვა. Ай, საქართველოდან დარეჯანი, ესე იგი დიაკოვი, მოდი შევიდეთ მის პროფილში, ნახოთ რამდენი აქვს ნაშოვი ფული. Ай, როგორც უყურებთ, აქვს ნაშოვი, ესე იგი 1382 დოლარი. Ехала კი ნახოთ, ай, გოჩა ნატენაძე არის მესამე ადგილზე. Dağı yapsın naşoğuyu atas az amazda 4 doları. Dari sesegi mesame rankşi ayı gana hırtıkla ayı. Çöz adına nakot çöz naşoğuyu pulli ayı ak vajert. Ne bak nolim ayı sun nakot da hepsi doları mara isem akus sesegi nolim teli çamet doları es. Şimdi moval güreşi uke nukovel güreş ahteva. Da ეს არ არის ჯეტაჯენი ანგარიშზე და ვარ პირველ რანგში, ასე რომ ესე იგი პირველ რანგში მერიცხება პოინტებზე, ნუ ამდენ ცენტი, ასე რომ ვთქვათ 10 პოინტზე და უკვე შემდეგ როცა გადავდივართ მეორე რანგში, თავისთავად მერიცხება მეტი გონია ამდენი, ნუ არ ვიცი, ნუ არის აქ ესე იგი ასე რომ ვთქვათ რანგები, ეს რანგიდან ესე იგი მინიმალი როცა მივახცეთ ჩვენ ამ 5 დოლარს, აი აქ უნდა მივახციოთ 0.13 რომ აქვს, უნდა მივახციოთ 5 დოლარს, ასე რომ ვთქვათ. და გადავალთ მეორე რანგში და უკვე შეიძლება თავისუფლად მეორე რანგში იქნება ესე იგი სხვა თანხა, რომ გადავიდეთ შემდეგ მესამე რანგში. Ну ამიტომ არის თავისუფლად აქ საჭირო რომ ესე იგი არ დაგავიწყოთ რომ ამ საიტზე უნდა შემოხვდეთ მინიმუმ კვირაში ერთხელ მაინც, რომ ესე იგი ჩვენი თანხი თუ შემთხვევით თქვენ მაგალითად ერთი კვირის მანძილზე ამ საიტზე არ შემოყვათ, რაც გავს აქ ნაშოვი, ანუ პოინტები, ეს ვავესკორეს პოინტები, ამას გამოახტება 25%. და ამიტომ ესე იგი რომ არ დაგვარქვათ ის 25% თანხის, უნდა შემოვიდეთ კვირაში ერთხელ მაინც და ნუ თავისუფლად თუ შემოვალთ ყოველ დღე და დავაგროვებთ პოინტებს, უკეთესია. პოინტების დაგროვება მაქვს 100 ნიუდეოში გადადით უყურეთ, პრინციპში აქ ძნელი არაფერი არ არის, ვაჭრეთ აი აქ ბანერებს, ამით დაგროვებთ პოინტს, ესე იგი სულ არის რომ მიცოდეთ 16 ბანერი, ამიტომ უნდა დაიმახსოვროთ ერთადივე ბანერს, რომ დააჭრეთ აქ პოინტებს თავისუფლად გადაგერიცხებათ, აი პირველი ბანერი დააჭრეთ, შემდეგ დაილოდებით, ისე უნდა გავიდეს ეს პირველი და უნდა გავიდეს მეორე, შემდეგ აჭრეთ მეორე და ასე შემდეგ. Ну, უკეთესი შეგიძლიათ ასე გახსნათ, გასწავლით ნიუდეოსთან მისვლად მოგლებს დანახევთ, აი ესე გახსნათ ბევრი აქ ბევრი გვერდები, რომ არ ელოდოთ ეს გვერდზე და უფრო მალე გააკეთებთ ამ ესე იგი დალინგვას და რეკლამების დალინგვას. შემდეგ ესე იგი აი რაღაცამ უკვე არის ქართველი იყო მესამე ადგილზე, უკვე დაასრო რაც რუსი არის მესამე ადგილზე, ნუ დაეჯანი მაინც იკავებს მეორე პოზიციას. უკვე დღეს არის შაბათი, ხვალბირა და ყოველ შაბათს გამონინდება, გაიმარჯვებს და იქნება პირველი მეორე მესამე ადგილზე. Ну ამ წუთში იმყოფება ყოველ კვირას, ესე იგი აქ ახდება სტატისტიკა, ну ყოველ კვირის გამარჯვებულები ასე ვთქვა და ყოველ კვირას უფასოდ ყოველ შაბათს, ну ესე კვირის მანძილზე ყოველ შაბათს უკვე გვერიცხება თანხები მთლიანი კვირის თანხა, ასე ვთქვა და რატომ შევეთ ერთი კვირის მანძილზე. ესე იგი ფულის გასატანა ჩვენ შევდივართ აი აქ, შესაძლებლობა გატანა ფულის. Ну ფულის გატანა ხდება, ესე იგი რენდერს ვაჭრებ დოკუმენტს, ესე ვავესკორეს ფარატი, ნუ ეს როგორ გეთება ჯერჯერობით არ ვიცი, მაგრამ ეს არც მაინტერესებს, სამაგიეროდ აქვს აი რაღაც ნახნამდის ანგარიშზე ფული არ მაქვს, თუმცა აქ ანგარიშზე დაგვისტება თანხა. შემდეგ აი ნახეთ, აქ შეგვიძლია რეპიტოთ Amazon-დან, ну, ჩვენ არ რომელიც არის პოპულარული სხვადასხვა მაღაზიებში, ჩვენი თანხით ვიყიდოთ ის, რაც ჩვენ გვინდა.
ასე რომ ვთქვა, აი Amazon-ზე მაგალითად უთითებთ Amazon-ს, ჯოზია და ვარჯეს რენდერ. შემდეგ გადავდივართ საიტზე, გადავყვავართ ავტომატურად Amazon-ზე და იმ თანხა. Ну, раз вот там ангарисия, им там есть. Им так и чемизля, где вот и сад чем, да, Amazon-ზე და там ხვანი ბისმე საიტზე, რომელიც არის აქ ისწებული. Best way არის ძალიან კარგი საიტი, ვიცი და Amazon-ი, ну, ეფექსებს და ასე შემდეგ. აი, როგორც უყურებთ, Xbox-იც არის და სხვადასხვა მაღაზია შეიძლება დაათვალიეროთ. Ну, აქ თუ გავარკვიე, აქ თვითონ კარტაზე როგორ უნდა გავიტანოთ ესეი ფული ან კარტა როგორ უნდა შეუკვეთოთ, თავის მხრივ და აუცილებლად გავაკეთებ კიდევ ვიდეოს თავისთავად. Да, ასე შემდეგ. Ехла я мит ძალიან ვიდეოებით. Видео. Да лайкет, გამოიწვიეთ ჩემი ახალი საფრთხეები. Да. Ну, ваше видео შეგვედამდე, აბატროებით. Я считаю, что это